ტექნოლოგიური განვითარების ეპოქაში დასაქმების ბაზარი მნიშვნელოვნად შეიცვალა. ზოგიერთი პროფესია მოძველდა და გაქრა, მათი ადგილი კი ახალმა მიმართულებებმა დაიკავეს. პროგრამირებაც თანამედროვე სამყაროს ერთ-ერთი მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი პროფესიაა. სკილვილ აკადემია ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს მომავლის პროფესიის შესწავლას 7 თვეში სთავაზობს. თუ თქვენ ხართ კარგი დეველოპერი, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ არ გაგიჭირდებათ დასაქმება არასოდეს. გარდა ამისა, ეს არის მაღალანაზღაურებადი პროფესია და არის ძალიან მოქნილი. შეგიძლიათ იმუშაოთ ნებისმიერი ადგილიდან ნებისმიერ ადგილას და დეველოპერებს რაც ძალიან მოგწონს ხოლმე და გვაძლევს ბალანსის დაცვის საშუალებას პირაცხოვრებასა და სამსახურს შორის. პროგრამირება სწორედ ისეთი სფეროა, რომელშიც საერთოდ არ ვეშვებით ჩვენ საყვარელ საქმიანობას, პირიქით შეგვიძლია ამ საქმიანობით დავკავდეთ, თუმცა ვირტუალურ სამყაროში და ჩემი აზრით ვირტუალურ სამყაროს სწორედ ის პლუსი აქვს, რომ გაცილებით მეტი შეგვიძლია ვაკეთოთ ვირტუალურ სამყაროში, ვიდრე რეალურ ცხოვრებაში. ყველაფერთან ერთად ეს სფერო არის ძალიან შემოსავლიანიც, შესაბამისად ეს პლუსიც თან ახლავს ამ სფეროში მუშაობას და ამ სფეროში მოღვაწეობას. სკილვილ აკადემია სულ რამდენიმე თვის წინ შეიქმნა და მისი დამფუძნებლები ვაკო თურნავა და გიორგი მარიამიძე არიან. აკადემიის წარმომადგენლებმა ღიაკარის დღეზე ამ სფეროთი დაინტერესებულ საზოგადოებას. ტექნოლოგიურ ინდუსტრიაზე სკილვილის სასწავლო კურსებსა და სამომავლო გეგმებზე მიეწოდეს ინფორმაცია. ღონისძიებას ესწრებოდნენ სტუდენტები, მოსწავლეები, სკილვილ აკადემიის ლექტორები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები. Skillwill აკადემიაში პროგრამირების სწავლა შეუძლია ნებისმიერი ასაკის და პროფესიის ადამიანს. ჩვენთან არ არის შეზღუდული და არ არის მოთხოვნები, ასე ვთქვათ, ვის შეუძლია რომ დაიწყოს სწავლა. მთავარი არის мотиваცია, ყოველთვის ამას უსვამთ ხაზს, რადგან ჩვენთან არიან ისეთი ლექტორები, პროფესიონალი ადამიანები, ვისაც თავად აქვს გამოცდილება და აი ამ გამოცდილებას უზიარებენ სწორედ ჩვენ სტუდენტებს. პირველი 4 თვის განმავლობაში სტუდენტები სწავლობენ საბაზისოდ პროგრამირებას, ხოლო შემდეგ უკვე ირჩევენ მათთვის საინტერესო მიმართულებას და ბოლო 3 თვის განმავლობაში სწავლობენ კონკრეტულ სპეციალიზაციებს. ყველა ჩვენი ლექტორი არის სინიორ დეველოპერი, რომლებიც სხვადასხვა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა პროექტებზე მუშაობენ. რეალურად ჩვენ ტექნოლოგიური განვითარებაში პულზე გვიდევს ხელი და ნებისმიერ დროს, ნებისმიერი სიახლე, ნებისმიერი ცვლილება ამ სამყაროში აისახება ჩვენ სასწავლო პროგრამაზე და რა თქმა უნდა ჩვენი ეს მაღალკვალიფიციური ლექტორები გამოსცემენ ეს უნიკალურ ცოდნას ჩვენი სტუდენტებისთვის. სკილვილ აკადემიამ სტუდენტთა პირველი ნაკადი ივლისში მიიღო, მეორე ნაკადზე დარეგისტრირება კი მსურველებს 16 სექტემბრამდე შეუძლიათ. აკადემიის სტუდენტები ამბობენ, რომ მიღებული ცოდნა მათ კარიერულ წინსვლაში დაეხმარებათ. ეს ის ადგილია, რომელსაც მე ვიპოვე საკუთარ თავი და ვფიქრობ, ეს ის ადგილია, რომელიც ჩვენ სტუდენტებს მოგვთმის მომავალს პროფესიულად, კარიერულად და ასე შემდეგ. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ სკილ აკადემიით, იმიტომ რომ აქ არიან ძალიან კომპეტენტური, თავიანთი საქმის პროფესიონალი ლექტორები, რომლებსაც ზუსტად იციან თუ როგორ უნდა მოგვაწოდონ ინფორმაცია, ძალიან დაალაგებულად, სტრუქტურულად და ისინი გვაძლევენ იმ მიმართულებას, რომელსაც ჩვენ შემდეგ 7 თვის შემდეგ გამოვიყენებთ. ამას და დავეუფლოთ კონკრეტულ პროფესიას. სკილვილ აკადემია არის ადგილი, რომელიც ნებისმიერი ასაკის ადამიანს აძლევს შესაძლებლობას 7 თვეში სახლიდან გაუსვლელად დაეუფლოს ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად და მაღალანაზღაურებად პროფესიას. ასევე გაიაროს ტრენინგი ისეთ თემებზე, როგორიცაა დროის და სტრესის მართვა, საჯარო გამოსვლის ტექნიკა, ემოციური ინტელექტი, ლიდერობა და ასე შემდეგ. მათვისაც ჯერ არ გადაგიწყვეტიათ, რომელ პროფესიაში სცადოთ ძალები, ასევე მათვისაც პროფესიის შეცვლა და ახალი ეპოქისთვის ფეხის აწყობა გსურთ, სკილვილ აკადემიაში გელოდებიან.